როდის ეს ბანკში სესხლდაგმ გიცებენ. პირველ რიგში ლამაზი დრუსი იყიდე, შეიძლება ცოტა ხანში მხოლოდ ეგ დაგჭეს. მე ვიცი ჟონათე, ვიცი მინათე, ვიცი გამასუტრა. პროფესიონალი ბებია ვარ. ნედავ დაბრუნდებოდნენ კომუნისტები. ეჰ, რა დრო იყო? სამ კაპიკა დიყიდდი კარტოფილს. რა გააკეთეს ნაციონალებმა? გარუსელები, გზები, შადრევნები, გზა რატომ გააკეთეს? იმიტომ რომ თავიანთი ჯიპებით იარან. შიერი ბავშვებისთვის გააკეთეს კარუსელი? მართალს ბრძანებთ. მაძღარი ბავშვი კარუსელზე რომ დასვათ რწყევით მოკვდება. და მშიერი ბავშვებისთვის გაუკეთებიათ კარუსელი? იმიტომ რომ მატრიალი რამდენიც გინდა. პეტრონი იმას არყავს, მოკვდება და ჩამოიყვანენ. უეჭველი ხუთი გუშინ ვიცი. ტიპეს მარტლი და ზმარტლული. კიდან მოწყდა ზამთარში. ზმარტლმა ზღარბის სოროს ზღურბთან. მოადინე ზღართანი. სუსტებს განსაცდელი ელით. Señor Escobar. Coma. Sustebs gansas deligelit. Turvilebi unde aviru khelshi. Amdene motmineba damtavde. Unde shemovidi amagam shenshi. გაკონტრევოლუციონერებულების ნაირებისთვისაც. მაიკ. მოხვალ სახლში ამხანაგო მაიკ. ლანშეს მე მაგარდაიცვალა და მოგვიანებით გნახავთ. ბიჭო ჩემი სასურველი ფრაზა და რაგნარ ლოდბროკი თუ. რაც არის ეგ კი არა, გარების ზღვის მეგობრეები გაახმოვანეთ. დავიღალი ამდენი ლოდინით. რაში გარგავთ ახალგაზრდებო დროს? რატომ უნდა გააუპატიურო 75 წლის ქალი, როცა ამდენი ქალები გასაუპატიურებლები არიან? Cometer el error más grave, Pablo. What's up? ატვირთა შოთო სიხარულიძემ. რამდენ სიგარეტს ეცემა? ენაზე წევა? ბრბოში მოდეხვას ლამობდა კარების. თელი ამბები და კახბები მაგენი. მაგენი იმაშვებოდნენ. დამპალისა აკაშვილი. ინტელიგენციის მტერიაკ, ბრბამომისია. Sustep, skansat stelielit.